რუსთაველის თეატრის რენესანსი გახმაურებული სპექტაკლები, გამორჩეული დასი და რაც თავარია გამორჩეული თაობა არტისტების დღეს ჩვენ რამაშხი კვაძეზე ვსაუბრობთ, რომელსაც ხვალდაბადებიდან 87 წელი ოსრულდება. უკვე მეორე რუბრიკაში პიანისტი ლეილა სიყმაშვილი და პირველად ქალბატონი ნანა ფაჩუაშვილი, ძალიან დიდი მადლობა. გეთილი იყოს თქვენი წეხი. დიდი მადლობა რომ მოგზანდით. Პირველი თემა. არ მობრძანება. როგორ შეიძლებოდა არ მობრძანება, როდესაც დიახ, როდესაც რამაშხიკვაძეზეა საუბარი და რამაშხიკვაძეზე ასე არ შეიძლება მარტო რამაზე, უნდა დააყოლოთ თან. თქვენი ერთ-ერთი გამორჩეული პარტნიორი, ქალბატონო. კი ბატონო, გენიალური რამაზი. რაღაც მოვლენა რამაშხიკვაძე ქართულ სამყაროში, თეატრალურ სამყაროში, იმიტომ რომ ეს ის არ არის, როდესაც ადამიანი გარდაიცვალა და მერე აქებენ მას. ქართველებს გჩვევია ეს. ციკლის შემდეგ ძეგლის დადგმა. კი, რამაზი აღიარებული იყო უკვე ძალიან დიდი ხანია და ეს სიხარული მან შეიგრძნო. ის ტანდემი, რაც რუსთაველის თეატრში მოხდა ბატონ რობერტ სტურუასა და რამაზ შორის, ეს ცოტა იშვიათი რამ არის. მათ ეპოქა შექმნეს. მათ სასწაული გააკეთეს და რამაშხიკვაძე ამ პერიოდში შეასრულა ყველა მსახიობისთვის საოცნებო მთავარი როლები. რა თქმა უნდა, რამას კიდევ შეეძლო ბევრის გაკეთება, მაგრამ იცით რა არის, ადამიანები არ ფიქრობთ ამაზე, რომ კიდევ რამდენი რამ შეიძლება მაყურებელს აჩუქო, იმიტომ რომ ლეილა სულ ცოტა ჩუმად ხო შეგიძლია, ხო? თემა? საიდან არის ეს თემა? ის აქ არის. ხო, რა თქმა უნდა, არა. ამიტომაც მინდოდა ქალბატონ ლეილა ჩაერთეთ თქვენს. კი, ჩავრთავთ ლეილას ახლა აუცილებლად. მაგრამ აი რა არიცი? კიდევ ჩუმად შეიძლება რომ ჩემი ხმა თავად არ მესმოდეს. ხო. ის არის რომ ჩვენ ბედნიერები ვართ ლეილა თავისი პროფესიის განხრით, მე კიდე რამაზისთან ურთიერთობის დავითვალე და ახლობით 7-8 სპექტაკლი გვაქვს ნათამაშები. ჩემი პირველი სამგროშიანი ოპერა, როცა რამაზი იყო, რაღაცა ღმერთო ჩემო, აი ჩვენი პირველი შეხება ამ სპექტაკლში. კი, სამგროშიანი ოპერა და უშუალოდ რამაზ პოლიპიჩემს თამაშობდი, ეს იყო მთავარი პერსონაჟი რამაზისთვის და სპექტაკლისთვის და როგორ დამეხმარა იგი, მე შევცვალე ქალბატონი მერილომიძე, ის მალე წავიდა თეატრიდან და მე უკვე. წარმოგიდგენიათ, სამგროშიანი ოპერა, რომელიც რაღაც 500-მდე იყო. შემდეგ აი მე ვამბობ ისეთ სპექტაკლებს, რომლებმაც აი 500 გადააჭარბეს. Ну, რა თქმა უნდა, რიჩარდ მესამე, რა თქმა უნდა, კავკასიური ცარცის წრე, დარისპანის გასაჭირი და მე ვამაყობ იმითი, რომ რამაზის ბოლო სპექტაკლიც ავტოვარსიმაშვილთან ერთად სტრინბერგის სიკვდილის როკვა ამით რაღაცა გაიჯეჯილა, ბოლო გაჯეჯილება იყო რამაზის, იმიტომ რომ ავთომ გააკეთა თავისი სპექტაკლი, რაჩვეულებრივი მოწვევები ჰქონდა. იტალიაში ვიყავით ერთი თვე, 40 დღე და წარმოგიდგენიათ რამაზი სთან ცხოვრება პლუს შემოქმედებითი ცხოვრება. Ну, ეს იყო სასწაული და ბოლო ჯამში რო დაითვალო, ეს არის იმდენი ბედნიერი დღე, 500 სპექტაკლი. აქედან კიდევ სხვადასხვა სპექტაკლები რო დაემატება თავისი პრემიერებით და რეპეტიციებით. მთელი ცხოვრება. ასეთი გენიოსის გვერდით, რომელთან ყოველთვის დაძაბული ვიყავი. ვიყავით დაძაბული. დაძაბული ვიყავი. რამაზის გვერდით არ შეიძლება დაძაბული არიყო. როგორი იყო ის კულისები? იმპროვიზაციის უდიდესი უნარი ჰქონდა და ითხოვდა, რომ მას აყოლოდი. მისთვის არენა იყო ძალიან თავისუფალი და მას უნდოდა ღირსეული პარტნიორი. და ეს იცით რა რთულია. ძალიან რთული არისო იოლი რამასთან მუშაობა, იმიტომ რომ ის იყო ძალიან დიდი. და ერთი შემთხვევა იყო სწორედ აი ამ ადამიანმა რომ გადამარჩინა, პრემიერა არის. თავარია რიჩარდ მესამის. რიჩარდ მესამის, აი
და გავედი, გავედი ძალიან თავდაჯარებული, თითქოს მაგრამ შინაგანად, ნუ რაღაცა. იმდენად ცუდად აღელვებისგან რომ ტექსტი დამავიწყდა. ეს ხდება პრემიერაზე, პრემიერაზე. ტექსტი დამავიწყდა და სიტყვა არ მახსოვს. ხო წარმოგიდგენიათ და რამაზი უცებ არ უყვარდა, იცი, უყვარდა რომ ზუსტად გემუშავა ისე მას ხელი არ შეშლოდა და რაღაცა ვაიმე არ მახსოვს რა ვქნა. ხდება ეს მსახიობის ორგანიზმში სრული თიში, კი. მერე დავინახე უცებ მინდოდა რომ რამას ეშველა ჩემთვის. მერე დავინახე რამასის დიდი თვალები, ისედაც სისხლიანი თვალები ქონდა, როდესაც რიჩარდს თამაშობდა უკვე მზათი. და ამ სცენაზე ემართებოდა უკვე ჩემგან გამომდინარე მთელი ის 500 სპექტაკლი შიში, შინაგანი შიში უკვე და არ მახსოვს და მომკალი და აი ასე დგავარ და რაღაცის იმედი მაქვს, მგონია რომ ახლა აი რამაზი შემეშველება, ვერა, რამაზი თავისით იყო იქით, ახლა ჩემ ტექსტზე იფიქრებდა და უცებ აი ამ სცენის დროს დიახ, აი ამ ქალბატონმა ამომაღებინა ხმა, ერთი სიტყვა მესროლა, რომელიც კულისებში უკრავდა, ხოლმე წინა პლანზე არ იყო, კულისებში იჯდა ლეილა, ამ მან იცოდა მთელი სპექტაკლების ზეპირად. ხო, ბუნებრივია. არა, ბუნებრივი არ არის, ეს ამის ნიჭიერება არის. და არა, არც ერთი ამან იცოდა ყველაფერი და აქ თეთრი ლექსი, აქ არ შეიძლება ყოფითი ენით საუბარი, შექსპირია ვერ ვიწყებ და უცებ მესროლა ერთი სიტყვა, პირველი სიტყვა და წავიდა. ესე იგი, იგრძნო ამ საძაგელმა ჩემი გაჭირება, ხო, და გადამარჩინა. გაუტონ ლეილა დრამა შეკვაცე. ჩემთვის ვინ არის ის თქვენთვის? გული წაიღო ჩემი. მეტი არაფერი. ის იყო мама არა, ძმა არა. თითქმის ოჯახის მეგობარი ვიყავი. ერთ პატარა მაგალითს გეტყვით და აქედან თქვენ თვითონ გამოიტანთ დასკვნას. ავსტრალიაში მისი გალა კონცერტის გასტროლებზე ვიყავით 91 წლის მაისში. დიდი ტრიუმფით წავიდა ეს გასტროლები და დამთავრდა გასტროლები და ნატაშა იყო ქალბატონი, ნატაშა ჩვენი პროდიუსერი, 12 კაციანი ჯგუფი დაამთავრეს მუშაობა, თვითფერნავში ჩასო და გამოისტუმრა და მე ტოვებს. ნატაშა, მე რატო არ მივდივარ? დიასთა იოშსა მითხარ. სადამ რჩები მითხარე? სინგაპურში უნდა წაგიყვანო. ხა. სინგაპურში რა მინდა მეუთხარი ადამიანო, ბავში სახლში მეოდება. ნიეთ, поедешь с нами მითხრა. სინგაპურში წამიყვანა ერთი კვირა, მასეირნა, დამათვალიერებინა ეს სინგაპური, რატო ვინა ვარ მე? ხო? და სასტუმროში ერთი ნომერი აიღო. სამივენი ერთად ვიწექით. დიდი საწოლი იყო. ნატაშა შუაში, მე და აქეთ რამაზი. მითხრა რომ შუაში დაწექიო. კი, მაგრამ რატო მეთქი? ნუ ხე რამაზის გვერდი. ია, ია тебе доверяю, მითხრა. არაფერი საშიში არ ახარო, მაგრამ რამაზი რომ გამოვიდა აბაზანიდან და დამინახა ვიწექი. აგეთ მურმანის ეკალი ხარ, ეთრი გადაეთრი ხარ. გადამაგდო იქ. აი ესეთი ურთიერთობა და ჩემთვის ამის სიკვდილი იცით რა არის. რა როგორ გითხრათ? სიკვდილის ტოლფასი ამის სიკვდილი, ჩემი სიკვდილის ტოლფასი. მესამე დღეს დამემართა ინსულტი. გალუტო ნანა. დიახ. მე არ ვიცი რამდენი გვაქვს დრო. ბევრი, ხო ძალიან ცოტა დრო გრჩება, ამიტომ ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ და ჩვენ გვინდოდა კიდევ რამდენიმე სტონის მოყვანა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოხერხთ, ამიტომაც მე მინდა გითხოთ მაყურებლისთვის რაც არის ყველაზე საინტერესო. დიდი მსახიობები რასაც ხედავს მაყურებელი ეკრანზე, სცენაზე და თქვენთვისაც კი როგორც პარტნიორისთვის ის იყო დიდი, ცოტა
ანუ მორიდება მოციწება ქონდა. არა, სხვანაირად არ შეიძლებოდა. განსაკუთრებით. როგორი იყო რამას ხიკვაძე? აი ზუსტად თუნდაც აი საგრიმეოროში თუნდაც გულისებში ალბათ ყველაზე საინტერესო დეტალი. იცით რა, ყოველთვის როდესაც ადამიანი ნიჭიერია, როდესაც დიდია, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ის არის ძალიან თავმდაბალი. Და რამასთან, აი წარმოგიდგინიათ, რომ ყველა მის თაობის ხალხს ვეძახდით ბატონო და ქალბატონო და რამას ვეძახდით რამას. არა და რამაზი ხო ძალიან დიდი იყო. ეს მისი დამოკიდებულებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ძალიან დიდი იუმორი ჰქონდა ამ ადამიანს და რაც არ უნდა ეთქვა შენთვის არ გეწყინებოდა, იმიტომ რომ იქ სიმართლე იდო, ხვდებით? და რამაზი როგორც სცენაზე იყო ძალიან საინტერესო პიროვნება, ასევე ცხოვრებაში იუმორით გაჟღენთილი და ხალისიანი და მაგრამ მე არ შემიძლია არ ვთქვა რა ღირსეულად წავიდა ის ამ ქვეყნიდან, იმიტომ რომ მან იცოდა დიდი სიყვარული, რაც ნატაშას უძღვნა და ნატაშამ უძღვნა მას. ეს ორი ადამიანი იყო განუყრელი. იცით რა, ყველას ყავს მეორე ნახევარი, მაგრამ ესენი იყვნენ შერწყმულები და უერთმანოთო ვერ წარმოედგინათ და ამიტომ ერთ დროს გარდაიცვალნენ. ერთად ერთი ტკივილით გარდაიცვალნენ და რამაზის მდგომარეობა უფრო მძიმე აღმოჩნდა, იმიტომ რომ ნატაშა გვერდით აღარ ყავდა და მას ჭირდებოდა ყველაზე მეტად, მაგრამ აი ეს პიროვნული სიდიატე, ღირსება, ნიჭიერება, აი ასეთი ნიჭით და ღირსებით წავიდა ამ ქვეყნან. თიცით რა კარგი იყო ბოლო დროს რამას ჩხიპაძე, სუ სხვანაირად. ძალიან დიდი მადლობა. რამას ჩხიკვაძე, რომელსაც 87 წელი სრულდება დაბადებიდან, ხვალ 28 თებერვალს. დიდი მადლობა ქალბატონებს, ლეილა სიყმაშვილს, ნანა ფაჩუაშვილს, ამ ფრაგმენტების გაცოცხლებისთვის. რეკლამის შემდეგ ჩვენ კიდევ ერთ დიდ ადამიანზე ვისაუბრებთ, ვახტანგ ჭაბუკიანი, რომელმაც ფაქტობრივად ეპოქა შექმნა და რომელსაც დაბადებიდან 105 წელი შეუსრულდებოდა.